ამერიკა მაგინერა ის დოკუმენტები რომელსაც ჩვენ გამოვცემთ აფხაზში და ეს დოკუმენტები ხონდა აღიარებული რამდენიმე ბალტიურ ქვეყანას, იაპონიას და ახლა უკვე აღიარა ამერიკა, რაც ნიშნავს, რომ 10 უკვე პრაქტიკულად ძალიან ბევრი რამე აღიარებს. ეს მიცემს საშუალებას, რომ ჩვენ თანამემოვლებს, რომელიც იქ დარჩენ, არა იყო ძალით ეს რუსული პასპორტები და საქართველოს სახელმწიფოს მიერ გაცემული დოკუმენტებით იმოგზაურო თემსოფლიოში. გაუხსნათ შესაძლებლობა. ეს არის მართლაც წარმოუდგენლად დიდი დიპლომატიური ხარდაჭერა ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაციის მხრიდან. ამას უბრალოდ დიდი მუშაობა ეკეთებს შელაშუს და სხვაებს, ვინც ამაზე მუშაობდნენ.